ეხლა მოდი გადავიდეთ ჩვენ საყვარელ ნაწილზე. მორიგი ტალანტი კონტრშეტევაში. ესეც სანდრო არის. სანდრო კუნჭულია, იბერი 1999 ვესტუმრეთ და დიმა დაიწყება. გავშალოთ ნელ-ნელა ჩვენი მორიგი ბიჭი. აი სანამ სანდროზე დავიწყებ საუბარს, ერთი რაღაცა თქვა მინდა, აბუაშვილზე ვისაუბრებთ და ხარებაშვილზე. ხო. და ეხლა უნდა ვისაუბროთ კუნჭულიაზე. სამივე ამ ფეხბურთელს აქვს ერთი საერთო. კი. სამივე საყვარელი ფეხბურთელი არის კრისტიანო რონალდო და რონალდოს მაგალითზე იზრდებიან. ნუ აბუაშვილზე ამის თქმა შეგვიძლია, მაგრამ ნუ იზრდებოდა რონალდოს მაგალითზე. რონალდომ ძალიან ბევრი ბავშვს, ვინც ოცნებოდა დიდი ფეხბურთს რომ ეთამაშა, მიცა მაგალითი იმის, რომ ბევრი ეშრომა და ბევრი შრომის ხარჯზე რა გუნდშიც არ უნდა იყო და რავი, დედამიწის აწერტილშიც არ უნდა იყო, შეგიძლია განვითარდე და მაღალი დონის ფეხბურთი ითამაშა. და ეს რონალდოს ფაქტორი ახალ თაობაში ძალიან ისეთი თვალშისაცემია რა, და ამაზე მინდოდა ხაზი გამესვა. რაც შეეხება სანდრო მე რატო შევარჩი და რა მომეწონა ყველაზე მეტად. სწრაფად აზროვნებს და გუნდისთვის ძალიან კარგად თამაშობს. ძალიან კარგ პასებს აკეთებს და აი იცის წინას და რა გადაწყვეტილება უნდა მიიღოს. ამ სწრაფი აზროვნება არის. პრაგმატიზმიც არის მის თამაში. ტექნიკა აქვს და ამ ტექნიკას ძალიან კარგად იყენებს, სწრაფად აზროვნებს და კარგ გადაწყვეტილებებს იღებს, მაგრამ ამასთან ერთად სანახაობრივი მხარეც აქვს და პრაგმატიზმის და სანახაობის ერთგვარი რაღაც სინთეზია და აი ძალიან მომეწონა სანდროში. ნუ მინუსზე რაც შეგვიძლია თქვა, ეს არის სისწრაფე რა, იმდენად სწრაფი არ არის ვთქვათ, რაც სურს თავადაც რომ დახვეწოს. და ამაზე მუშაობს. აი გითხრა კიდეც ინტერვიუში შემდეგ როცა გავუშვებთ ვიდეოს, ნახავთ იქ საუბრობს ამ თემაზე. და რაც გამოვარჩიო მის თან კომფორტს უქმნის გუნდელებს რა, ისე თამაშობს. არ არის აი ხო 9 ნომერებს ახასიათებს ეხა ეგოიზმი და არც არის ვერ დაძრახავ რა 9 ნომერი ცოტა ეგოისტი უნდა რაღაც მომენტში მოსულა. აუცილებელიც არის. პირველ რიგში რა უყურებდი მის თამაშებს გუნდზე მაგრამ მუშაობს რა. უკან ჩადის არ ერიდება, ცენტრში, საყრდენ ზონაში, აუტის ხაზზე ხშირად გადადის. და იქ ისეთ ორთაბრძოლებს იგებს და აი შეტევები ხედავთ კადრებშიც როგორ იშლება მისი მოპოვებული ბურთის შემდეგ რა. პასის კულტურაც სხვათა შორის საკმაოდ კარგად აქვს განვითარებული, საგოლე პასებისაც აკეთებს და ზოგადად პირველი first touch-ს რასაც ეძახიან რა, ისე რბილად ეხება ბურთს, პირველი შეხება და ამ შემდეგ საკმაოდ კარგი ცხრიანი დადგეს შეიძლება და აი როგორი ცხრიანი იცი რომ მარტო საჯარიმოს ტიპი არ იქნება რა, უკანაც 11 ნომერზეც ითამაშებს და რაღაც მომენტებში შეუძლია რომ ფლანგზეც გადავიდეს რა და ძალიან ბევრი უნარი აქვს, ასე ვთქვათ, არსენალში რა და ძალიან მომეწონა ეს ყველაფერი. თავითაც კარგად თამაშობს, სხვათა შორის თავი თამაშით საკმაოდ ძლიერი არის. ამის კადრიც გვაქვს თავი თამაშის. კი და ნუ ჯარიმები და ყმარო პარტი თორაც აღნიშნა იქ. კომბინაციური ფეხბურთში არის კიდე ძალიან მაგარი. ეგეც უნდა აღვნიშნო რა, ანუ ერთი შეხებით პასი და ბურთის ამოტანა განაწილება გახსნა და სხვათა შორის სელეროსთან ძალიან მაგარი გოლი გაიტანეს და საჯმა შეცდომით გაუუქმა თამაშგარეაცია და უყურებდი ცოტა ისეთი